წაკითხავ უშენმა ჭავარიანის ტა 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 რანაირად თქვენს არაგვი ხა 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 ხმელეთ როგორ ეხეთქება სხვა არა სვისი მისაბაძი რამ ჭირს თუ არა კი სხვა როცამეს შემომნატრის მე მივბაძო სხვას მე პატრონი მე პატრონი ამისთანა სხვის მე პატრონ მე პატრონ ამისთანა ცის თუ ღმერთი წამს თუ კაცი ხარ სხვას მივბაძო ვის რა გინდა რომ აქ არიყოს ენა იწვის რას სიტყვა გინდა მარტო წვიმას აქვს სახელი ცხრა მე შენ გეტყვი არ გეყოფა სიტყვის მარაგი არა სხვისი მისაბაძი რამ ჭირს თუ არა კი кай хармали